მსოფლიოში ყველაზე ლამაზი ავტომობილი, Ferrari F40. ლეგენდარული სუპერკარი, რომელიც შეიქმნა ფერარის 40 წლის იუბილეს აღსანიშნავად. ეს იყო ბოლო მოდელი, რომელიც თავად ენცო ფერარის სიცოცხლეში გამოვიდა და სწორედ ამიტომ ატარებს განსაკუთრებულ ემოციურ და ისტორიულ დატვირთვას. F40 გახდა პირველი სერიული ავტომობილი, რომლის მაქსიმალურმა სიჩქარემ 320 კილომეტრ/საათს გადააჭარბა, რითაც მან ახალი სტანდარტი დაამკვიდრა სუპერკარების სამყაროში. მის დიზაინზე, რა თქმა უნდა, პინინფარინამ იმუშავა, რომელიც ფერარის პარტნიორი იყო იმ პერიოდში. ეს კონკრეტული მოდელი კი გახლავთ Ferrari F40 LM, სპეციალურად GT ჩემპიონატებისთვის შექმნილი ვერსია, რომლის სულ მხოლოდ 19 ეგზემპლარი დამზადდა. მისი სიმძლავრე 470-დან 780 ცხენის ძალამდე გაიზარდა, ხოლო წონა 1250-დან 1100 კილოგრამამდე შემცირდა, რაც მას ნამდვილ ტრეკის მონსტრად აქცევდა. F40-მა დაამტკიცა, რომ სილამაზე და სისწრაფე ერთად შეიძლება არსებობდეს და სწორედ ამიტომ ის დღემდე რჩება ავტომოყვარულთა გულებში, როგორც ერთ-ერთი ყველაზე ემოციური და ელეგანტური ავტომობილი ისტორიაში.